ունիտա կատակիխադոտի միսիսյոն կամխատետ սուրբյույիտա դղես հանքվարդ, մեկախորդինի կաշիխիասուլի, ով մելից կավուծգովի կս մետիացիս պրոցես, դա մինայդան իրոլատ խետած, Մերիան մայն ձարապելի արգանով խործիելա, արոյց է
ამგვარ ქვეყანაში საძლებელია ამგვარი პასუხისმგებლობის ქცევა არ წეს ხოლმე დაამატებს ჩემი ამ ასევე როგორც ამ დანიშნულს ახლავს ასე ვთქვათ გამოვიდნენ ქუჩის მაცხოვრებლები თორემ მაჩაბის ქუჩაზე მოხდა მოცხოვრო მაჩაბის ქუჩაზე გამოვიდნენ ადგილობრივი მაცხოვრებლები რომელმაც აღნიშნეს რომ ორი კვირის განმავლობაში მიმართავდნენ მედიას ძალიან ბევრი ავარია მოხდა იმ ორმოში ზუსტად რომელიც 9 მეტრის არის და მედია რა თქმა უნდა უპასუხობდა ყველა შეტყობინებას და არანაირი რეაგირებას არ ახდენდა ეს არის უპასუხისმგებლო საქციელი და ანუ საფრთხეს უქმნიდა რეალურად მოსახლეობას მაგრამ არანაირი რეაგირება არ მოყოლია ამას ერთ-ერთი მსხვერპლი არის ჩემი კლიენტი და ჩვენ ვითხოვთ ანაზიანის ანაზღაურებას $3,000 ეკლესიის სამკუთხედის ოდენობით და ასევე ვითხოვთ სასამართლო ხარჯების ანაზღაურებას $15,000 ეკლესიის ოდენობით ასუფებდა ასე თქვა და აი და ბუდიში მოხდა შეიძლება იყოს იმიტომ რომ იმედაც უბრალოდ კი ბაბა თავი დავარო მნიშვნელოვანია რომ თვითონ მერია ხო არის პასუხისგებელი საზოგადოების უსაფრთხოებაზე და ეს გვინდა ჩვენ რომ მინდა რომ როგორც მოქალაქე ვიგრძო თავი დაცულად და ვიგრძო თავი მერიის გვერდით ასე თქვა მე მინდა რომ ხალხის გვერდზე მეკობარი მერია ეს არის ჩვენი ძალიან მინდა რომ ეს ვიგრძო ეს არის დიდი მადლობა თქვენ პოზიციის გამახატვისთვის პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ძალიან მოხარული ვარ რეკაპიტულაციის პროცესს აღვნიშნეთ რომ აღნიშნული და მის მოგვარება მორიგების გზით სასწრაფოდ შესაძლებელია. ჩვენ ვეთანხმებით გენიტორის და მისი წარმომადგენლის მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ზუსტად მერია არის პასუხისმგებელი, რომ მისი მოქალაქეების უსაფრთხოება უზრუნველყოს, მაგრამ ვერ დავეთანხმებით იმაში, რომ აღნიშნული ფაქტი მერიის დაუდევრობით მოხდა, რადგან მერიას მსგავსი სამუშაოები ძალიან ბევრჯერ აქვს ჩატარებული, აღნიშნულ სამუშაოებმა ყოველგვარი ექსცესების გარეშე ჩაიარა და ყოველთვის უზრუნველყოფთ ხოლმე ჩვენ მერიის წარმომადგენლები, რომ აღნიშნულ გზის მონაკვეთებზე უსაფრთხოების ნორმები იყოს დაცული, ამიტომ იქ ამონტაჟებთ გამაფრთხილებელ ნიშნებს და სხვაგვარ ტექნიკას, რომ მოქალაქემ იცოდეს, რომ აღნიშნულ მონაკვეთზე ტარდება გარკვეული სამუშაოები. როგორც იცით, ქვეში ამბოლ დროს გახშირდა ხურდობის ფაქტები და ჩვენ დაწინებულები ვართ, რომ აღნიშნულ მონაკვეთზე მე პირადად ჩართული ვიყავი ამ პროცესში, რომ იქ უსაფრთხოების ნორმები გარანტირებული ყოფილიყო, ამიტომ თვლით, რომ აღნიშნულ მონაკვეთზე ამ ნიშნის არარსებობა გამოწვეულია ხურდობის ფაქტით. ჩერდება სამართლებრივ პოზიციას, ამაზე ისაუბრებს ფოტოტონი მარინა. მადლობა, ქავატონი მერე. მეც მინდა გამოთქვა ჩემი დადებითი განწყობა მედიის პროცესისადმი და იმედოვნებ, რომ ორი ხერხი შესაძლებლად შემდეგ მივამწერ საბოლოო ჯამში. მინდა გავამახვილო რამდენიმე სამართლებრივ გარემოებაზე თქვენი ყურადღება. პირველ რიგში ის ფაქტი, რომ თქვენს მიერ ბატონო გეიტავა არ მოხდა შეტყობინება მერისათვის იმ თავაზე, რომ აღნიშნული შედეგი დადგა, ეს უნდა მომხდარიყო ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით 30 დღის განმავლობაში, რაც სახეზე არ ქონდა მოცემულ შემთხვევაში. ამასთან, მიუხედავად იმისა, რომ თქვენმა სადაზღვო კომპანიამ გაუგზავნა წერილი მერიას ავარიის ფაქტის დადგომის შესახებ, არ იყო აქ თანდართული ხელმოწერა, რაც კიდევ უფრო საეჭვოს ხდის სამართლებრივი კუთხით შედეგების თვალსაზრისით ამ ყველაფერს. და რაც ნაკლეს მქონე არის ამ თანხმებით, ამასთან მინდა ყურადღება გამომახვილო იმაზე, რომ თუ კი ეს თქვენი ეს თქვენ მიმართვა სამართლებრივად იქნებოდა დასაბუთებული, მაინც შესაძლოა გარკვეული კითხვით ნიშნები გაჩენილიყო სასამართლოს მხრივ, ვინაიდან ვინდიკაცია სადგილი იქნება მხოლოდ გზის გაუმართლობის, თუ ეს იყო გზის გაუმართლობის ბრალი, ზიანის დადგომის საფუძველი. მოცემულ შემთხვევაში კი ეს ესე იყო მართალია, მაგრამ ჩვენი მხრივ მოხდა შეტყობინება
მოსახლეობისათვის, რომ ესეთი ორმოები არსებობდა ქალაქში, მერის მხრიდან, მაგრამ როგორც უკვე ჩემმა კლიენტმა აღნიშნა, ეს გარკვეულ ინციდენტებთან იყო დაკავშირებული, რომ ეს მოიმარეს. ხულიგნებმა, რაც ამცხრებს, რომ ქალაქში გახშირდა ესეთი ფაქტები. ამასთან, რაც შეეხება თქვენს მიერ წამოყენებულ მოსაზრებებს ზიანის ანაცხლებასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ აი კითხვებით და რაღაც დიალოგის საშუალებით გარკვეულ შედეგამდე მივიდოთ. დიდი მადლობა და გადაწყვეტ თქვენ პოზიციით დაკავშირებით, თუმცა მეორე მხარეს მხოლოდ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება ზიანის ანაცხლებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ზიანის ანაცხლებას, მადლობა მიწერთ. ჩვენ გადავალთ, რომ მას ამბობთ 15 ბალის საზრდო ჩვენ ყავაზე დავაკავშირებთ.
თქვენი პოზიციაც იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ სასამართლოში თავის შემთხვევაში შესაძლებელი აქვს რომ კარგი არგუმენტები გქონდეთ, თუმცა გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ მოსახლეობის ნდობის შენარჩუნება რამდენადმე ხდება საქმის განხმაურების შემთხვევაში. ალბათ ადმინისტრაციული ორგანოების ფუნქციონირებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე მხარეს ისინი კატეგორიულად უარსი არიან მხოლოდ 75 ლართან ლარის ანასხაურებასთან დაკავშირებით, თუმცა მინდა შემოგთავაზოთ ასე ვთქვათ გამოსავალი, თუ თქვენ წინააღმდეგ იქნებით, თუ მერი შეთავაზოთ დამატებით ან ვაუჩერს ან რაღაც პროექტის სახით ეს თქვენ კეთდინებათ 75 ლართან დაკავშირებით, ვფიქრობ რომ კომპრომისზე წასვლა უფრო ადვილი იქნება. პირველ რიგში მინდა მაგული სკეული გამოვხატო აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით და მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთვის მოქალაქეების ნდობა ძალიან მნიშვნელოვანია და მათი უსაფრთხოება სწორედ აქედან გამომდინარე. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით გვინდა, რომ კონფიდენციალობა შემოინახოთ და ეს ფაქტი არ გახმაურდეს, იმიტომ რომ შესაძლებელია ქალაქში კიდევ გახდეს აღნიშნული სამუშაოები ჩასატარებელი სხვა უბნებზე და ჩვენ არ გვინდა მოქალაქეებს იმის შიში გაუშვეთ ყოველთვის, რომ აღნიშნულ სამუშაოების ჩატარება გარკვეულ რისკებთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ გვინდა, რომ შევინახოთ კონფიდენციალურობა. ჩვენ მზად ვართ ეს 75 ლარი გადავიხადოთ და ამასთან ერთად ვთავაზობთ მხარეს, რომ ჩვენ ესე ამგვარი პროექტი ჩაუშვით ახლახანს, უცხოელები მოიწვიეთ, მაღალი კვალიფიციური ტრენერები, რომელიც უფასო ტრენინგებს ჩაუტარებს ბატონ გეიტორს და ჩვენ ეს შეგვიძლია რომ შევთავაზოთ. და მე ესე ვთქვათ, რომ შევაჯამოთ ჩვენ რა რაღაც ესე ვთქვათ წამსვლები 75 ლართან ერთად, აი ეს ტრენინგები, რომელიც ფასიანია და საკმაოდ მაღალი. ვინაიდანაც ხოლი პროფესორები ჩამოდიან, ჩემეზე პროფესიული კუთხი ძალიან დაეხმარება მას და ამასთან შესაძლებლობა ექნება, რომ სრულიად უფასოდ მიიღოს მონაწილეობა და მიიღოს ძალიან კარგი გამოცდილება და კვალიფიციური პიროვნებებისგან. ამასთან აქ უნდა გითხრას, რომ სასამართლო ხარჯების ნაწილში ჩვენ არ ვართ სანახმარო ეს სასამართლო ხარჯები დაუფაროთ. და რა შეხება კონფიდენციალურობას, კონფიდენციალურობა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენ მაგ კლიენტს ვაკავებთ. როდესაც რომ კონფიდენციალურობა შევინახოთ და ხალხის ნდობა რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს კეიტორისთვის უფასო კურსების ჩატარება საკმაოდ შედეგიანი იქნება და მგონი კარგი იდეა. ძალიან ახალგაზრდა ნიჭიერი ყმაწვილი ჩანს და ჩემი აზრით უნდა დაინტერესოს ამ. მე ძალიან გაიხარდება თითქმის სასურველ შედეგს მივაღწევთ. ამ თუნებას მომცემთ, ახლა მას გავსაუბროთ იქნებ და შემდეგ უკვე საერთოს ხომაზე შევაჩამოთ ყველა. კარგი შემოთავაზება იქნება, რადგან ეს პლუს მინუს 2 ამგონია. სამართალ
ეს პროექტი და თქვენთვის ეს იქნება უკვე კარგი შემსრულებელი. ოღონდ აკვიზი იყო ჩვენს პროფესიაზე. ჩვენი პროფესია თან ორიენტირებული იქნება და კვალიფიკაციის ასამაღლებელი კურსი. პლუს 75 ლარი. დიახ, 75 ლარი, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ სასამართლო ხარჯებს ისინი ვუდამ ახლა იხდიან და ამასთან დაკავშირებით. სადაც უდელოთ უნდა მიიღოთ. იმედო რაღაც. ჩატარების საათი. მაქსიმუმ 1 წუთი შეიძლება გადაიცემოს.